Ratan Khan ჭირდება თვითმმართველობებს რეალური დამოუკიდებლობისათვის და Ratan Khan ემეტება მთავრობას თვითმმართველობებისთვის. ამ კითხვებზე ვიკამათებ დღეს სტუდია RES სტუდიაში. ჩვენ დღეს რეალურად პრობლემა გვაქვს იმაშიც, რომ არ ცენტრალური ხელისუფლების ფუნქციებისთვის არის საკმარისი და სრული მოცულობით რესურსი, რა თქმა უნდა, არც თვითმმართველობის ფუნქციების დასაფინანსებლად არის. ხელისუფლების ადგილზე ბევრ არჩეულ პირთან პრობლემები შექმნა სწორედ ფინანსური კუთხით. Pretenzia ძალიან მარტივია, იცით რა? Მე ხალხმა ამირჩია. Თუ რესურს არ მაძლევა მისას, მაშინ მე წავალ. მიუხედავად იმისა, რომ არის გათანაბრებითი ტრანსფერი, რომელიც მათი საკუთარი შემოსავალია და ფინანსთა მინისტრის მიერ განსაზღვრული ფორმულით ხდება მისი გამოანგარიშება, ეს გათანაბრებითი ტრანსფერიც ვერ ასრულებს თავის როლს, რომელმაც უნდა გამოართვას მდიდარს და მისცეს ღარიბს, ანუ არსენას პრინციპით უნდა იმოქმედოს. ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსები და კონება, მაგრამ უმთავრესი განსაზღვრული მაინც არის ის, აქვს თუ არა მას გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღების შესაძლებლობა. თუ შემოსავალს დაუტოვებს და ტრანსფერზე არ იქნება დამოკიდებული და შეიძლება ხელმძღვანელობას თვითონ რაღაცა გააკეთოს თავისით, რომ შემოსავალი შემდეგ გაზარდოს, ეს ერთადერთი სწორი გზაა იმისთვის, რომ განვითარდეს თვითმმართველობების ბიუჯეტი და ეკონომიკა.